სოფელ კვირიკეს მოსახლეობა კორპუსების გადახურვას მოითხოვს. ადგილობრივთა თქმით, ქობულეთის გამგეობა მათ პრობლემის მოგვარებას 2011 წლის შემდეგ პირდება. ამ დროისთვის გადახურულია მხოლოდ ორი კორპუსი, კიდევ ორი კი კვლავ შეკეთების მოლოდინშია. მოსახლეობის ინფორმაციით, რეაბილიტაციის პროექტი შეჩერებულია. ადგილობრივები სოფელში მისასვლელი გზის მოწესრიგებას ითხოვენ. პირველ რიგში სახურავი არ გვაქვს, ძალიან გვაწვიმს თავზე. Первый раз в жизни схоро, მაგრამ როგორც гарет схоро, ისე схоро. ვერ მიხვდები თუ ოთახში ხარ თუ гарет ხარ. ისე გვაწვიმს თავზე, არ გვაქვს ახურავი. იდე გზასაც ველოდებით, რომ გაგვიკეთოთ და რა ვიცი, ჩვენი თხოვნა ეს არის. მე მყავს ბადიშები, схоро ძალიან მაგარავარიულ ბინაში. ბევრჯერ გქონდა საუბარი რაიონში, ჩასული ვიყავით, მოთხოვნილება, ყველაფერი გაკეთებული, ეს უნდა გაკეთებულიყო ორი თვის წინ. და რაღაცნაირად შეაჩერენ და რატო შეაჩერენ არ ვიცით. ადგილობრივთა პრობლემებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი რევას ხარაზი გამოეხმაურა, რომელიც პროექტების შეჩერების მიზეზს შემცირებულ ბიუჯეტში და თანხების არამიზნობრივად ფლანგვაში ხედავს. რევას ხარაზის თქმით, რეაბილიტაციის პროექტი 1 ოქტომბრის შემდეგ შეჩერდა. ყველა იმ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებთან ერთად, რომელიც ქობულეთში და ქობულეთის რაიონში ხორციელდებოდა, სამწუხაროდ შეჩერდა ყველა პროექტი. მე მინდა უბრალოდ ძალიან მარტივად მოუწოდო ხელისუფლებას, ქობულეთის მუნიციპალიტეტს, რაიონის მაჟორიტარებს, დაინტერესდნენ ამ ადამიანების ბედით. არჩევნების დროს მოახსენდებათ ხოლმე მოსახლეობა, ამოვიდნენ, ნახოთ საცხოვრობენ ეს ადამიანები და გაიზიარონ მათი წუხილი. სოფელ კვირიკესთან მიშწრებული პროექტების შეჩერების მიზეს ვერ ასახელებს, თუმცა აცხადებს, რომ სახლები აუცილებლად გადაიხურება. რაც შეეხება გზის რეაბილიტაციას, იგი მოსახლეობას პროცესის დაწყებას დაახლოებით 5 დღეში ჰპირდება. სამი ბინა იყო ჩადებული, უნდა მთლიანად უნდა გარემონტებული ყოფილიყო, ორი გაკეთდა, თბილისელებმა მოიგენ ტენდერი და ორი გაკეთდა, მესამეც უნდა დაწყებულიყო. რაზე შეფერხდა და რა მოხდა არ ვიცი. 50 სიგრძითი მეტრი გაკეთება 5 დღეში შემოვა. ეს ორგანიზაცია დაიწყებენ დასხმებს. მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ სახლების გადასახურად დაახლოებით 45000 ლარია საჭირო, რომელთა გადმორიცხვაც ისინი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ელიან. როდის განახლდება პროცესი და მოესწრება თუ არა იგი წელს გურამჟავანაძეს ზუსტ თარიღს ვერ ასახელებს. ჩვენ პროექტზე ორი თვე დაგვჭირდა, პროექტის მერე კიდე შეტანა დაგვჭირდა, ასე რომ მასე არ არის რომ ყველაფერი ერთ დღეს გააკეთო, არ ხდება მასე, გამიგეთ. ვეცდები ყველნაირად რომ მოესწროს, თუ არა და პრიორიტეტებში 2014 წლისთვის გვიდევს, მაგრამ ვეცდებით, რომ როგორც კი თანხა გამოიძება, ხელათვე გადავხურავთ. ქობულეთის გამგეობაში თანხების არამიზნობრივ ფლანგვასთან დაკავშირებით ინფორმაციას არ ადასტურებენ და ამბობენ, რომ პროექტი გეგმიურად ხორციელდება.